სალამი ხალხო, მოგესალმებით ყველას. როგორც შეგვხვდით მორიგი ვიდეოთი დაგიბრუნდით. ეხლა ვიმყოფებით საბსკის აქაუნტზე. გვაქვს 11 900 სიუსი და პლუს 300 ინვენტორში გვაქვს კიდე ყუთი, რომელიც უნდა გავხსნათ. აი აქ არის. ნუ, საბსკი აპირებს ფარაუნის გახსნას, ფარაუნი გვინდა და იმედი მაქვს, რომ გაგვიმართლებს და იღბლიანი ოფენინგი გვექნება ესეც. და მოდი ჯერ პირველი დავიწყოთ აი ამ ყუთის გახსნით და იმედი მაქვს კარგად დაგვიყრის. ნუ 2400 მაინც რო დაგვიგდო, კამფეტი იქნება. აბა. 3000. მშვენიერი. ანუ არაჩვეულებრივია. არაჩვეულებრივი. ხო, 14900 იუსი გვაქვს ჯამში უკვე. და წავედით, შევედით ჩვენს X-Switch-ში ახლა. აქ სამი ყუთი აქვს გახსნილი საბსკის, როგორც ვხედავ. წესით კი არა, გვეყოფა კამფეტივით და აი რაღაცა გული მიგრძნობს, რომ უეჭველი უნდა წამოვიღოთ ფარაონი. აი ფარაონი თუ არ წამოვიღეთ, უბრალოდ შეიძლება გავაფრინო. კაი, მოდი, ბევრ ლაპარაკს მოვეშვათ და ბარემ დავიწყოთ და გავუშვათ ჩვენი, მოდი სკიპის გარეშე ვქნათ, ხო? ჩვენი პირველი გახსნა. წავიდა. 1, 2 და 3. დარარა. მგონი რაღაცა მოაქვს. მგონი რაღაცა მოდის. მიდი აბა, მიდი. ჰოპ ჰოპ ჯივანი. ოპა, ოპანა, ოპანა, ოპანა. თან მინდა შეგახსენოთ ამავდროულად მეორე ტელეფონში საბსკი მელაპარაკება, გბალიშიკობს თავის აქაუნტზე. ესე, მაინც რო იცოდეთ ხალხო თუ რაღაც ხმები გაიგეთ, საბსკის ხმა არის ეს. ძალიან კაი, მითიკს მანი წამოვიღეთ, ძალიან მშვენიერი. ოკეი, წავედით. Let's go. Let's go. მიდი აბა. მიდი, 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 კაი დაწყება იყო. გააგრძელე, ბოლომდე ეგრე გააგრძელე, ჩემი კაი. აა. აი ფარაონის სხვათა შორის რაც ვიდეოებს უყურე ხალხო, ძალიან ჭამს ფარაონი იუსებს, რაც დავინახე და რასაც ვუყურე. ნუ იმ იქსუიც რომელიც ახალი გამოვიდა, საკმაოდ კარგად ყრის, მაგრამ ფარაონს ცოტა უჭირს. და იმედი მაქვს ჩვენთან ისე კარგად გაისვრის, რომ აი ხალხმა თქვას, რომ აი რა ოფენინგი მოხოდაო ქრისტინამო. და რა ვიცი, იმედი მაქვს გაამართლებს რა. ანუ საბსკი ამოღამებ ხო? ჯერ არაფერი არ არის, მაგრამ ოკეი, 13 000 იუსი გვაქვს ჯამში, ნუ ბევრიც არ დაგვიხარჯია ახლა მთლად მასე, მაგრამ, აი მე გული მიგრძნობს, რომ უეჭველი წამოვიღებთ საბსკი და საყიდი არ გვექნება, აი უეჭველი მგონია რატომღაც. წავიდა. მოდი ერთი სკიპით გავუშვათ, ჩემი გამომწერების სახელზე იყოს ერთი სკიპით რა. აბა, გამომწერებო. ვაიმე! აუ, ხო არა რაღაცაო. ეხა ისე გამიხარდა გეფიცები. წვეთში უკან მიმაქვს ის სიტყვები და მართლა ეგრე არის, ანუ ხალხი მართლა მაგას იტყვის, რომ აი ზააღო. მაგრამ ძალიან მაგარია. ჩათას თუ დააგდო, მერე თუ გინდა იმ ახალს გავუგრძელოთ, ხო? გამომწერების სახელზე ფარაონი დავაგდე ხალხო, მადლობა ძალიან დიდი, აშკარად, კარგი თვალით მიყურებთ, შემოგევლეთ. აი მე რა კამფეტ რა, აი კამფეტ ბიჭო რა. აი ძალიან გამისწორდა. დავაი, ჩანთა გვინდა და მივდივართ მეორე იქსუითთან. წავიდა, მიდით. ოპა, ჰოპ ჯივანი, ჰოპ ჰოპ, მიდი. Yes! ძალიან კაი. ანუ რაც უფრო მითიკ ზმანი იქნება ბევრი, მით უკეთესი. კოლექტორის პონტში ყოველთვის ასწორებს. ასე რომ, ცუდი ესეც არ არის ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო. კაი, სკიპის გარეშე გავუშვათ ერთი. სკიპის გარეშეც გაისროლოს. წავიდა. ჰოპ ჰოპ, მგონი რაღაცა დააგდო ბიჭო, ოღონდ არ ვიცი, შეიძლება არ დააგდო და მატყუებს პროსტო. ემოცია. ოკეი, მქონდა. მქონდა და გადაცვალა. მოდი სკიპით გავუხსნათ კიდე. მიდი რა გვიჯიგრა რა, ჩანთაც გვიჯიგრა რა და მივდივართ, შენგან მივდივართ. არა, არ დააგდო არაფერი, კიდე ემოცია დააგდო და გადაცვალა. ოკეი, სკიპის გარეშე იყოს ერთი კიდევ, ეს ესე ვათამაშოთ რა. დარამ, დარამ, დარამ. მიდი რა. ჩანთა, ჩანთა, ჩანთა მატერიალი. მშვენიერი. ნუ კარგი, მატერიალისთვისაც კი მადლობა. ამასობაში ჩამოვედით 10000 იუსზე, 10800 იუსზე თუ არ ვცდები და აი 8000-მდე იმედი მაქვს დააგდებს. ხო. ოკეი, ოკეი. წავიდა ეგრე. მიდი რა. ჩანთა, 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 ჩანთა. კიდე მატერიალი, ეს მატერიალი რატო ვაიმე! მეორეჯერ დავაგდე ფარაონი. საბსკი. რამდენ კუინში ხარ ძმა? 160-ში გაცვალა ბიჭო. X 20-ია რა. მაგრამ ხო დავაგდე მეორეჯერაც, ანუ ხვდები ხო? კაი, ესეც და ესე თვებამდე ჩავდივარ თუ არა ჯერ, არ გამიხედავს და გამიხედავს, სწორი იყო? ოპა, კიდე ზმანი დავაგდე და X10-იო და დიდი მატერიალი, ხო არ ღატობ. აბა რა ბიჭო, აბა რა, იმენა ხელი კი არა, ოქრო მაქვს ძმა. <laughs> ოკეი. ჩამოვედით 9000 სიუზე ზუსტად და მოდი ბანემ ერთი გახსნა გავაკეთოთ და მერე გადავიდეთ ახალ იქსუიტზე, ხო? ეგრე ჯობია ჩემი აზრით. აი მგონია რომ ეხლა ჩანთა უნდა გაისროლოს. მიდი რა. აი ეხლა ჩანთას გაისვრის უეჭველი ბრატ. მიდი აბა, მიდი, მიდი. მიდი. <laughs> ეხლა რო არ გაისროლოს მერე, ჰა, ზაფს კი მეტყვის, ჰა. <laughs> მიდი რა, გეხვეწები ჩანთა რა, ჩანთა რა. თავი დაგვიგდო. ცუდი არ არის, არა უშავს. ოკეი. გარანტი, ხო, ყველაფერი დააგდო ჩანთის გარდა. ჩამოვედით 8800 სიუსზე. დავაი. ხო, დავაი, მაშინ სკიპი ბოლო და გადავედით ახალ იქსუიტზე. ოპა, არა უშავს. პრინციპში იქაც იმ იქსუიტზეც საბსკი შეგვიძლია, რომ იქაც შეიძლება დააგდოს ჩანთა, მიხვდი? მე იქ დამიგდო სამჯერ, თუ ოთხჯერ. ხო, რატომ უნდა დავხარჯოთ, როცა სხვა რამე შეგვიძლია მაგით ვიყიდოთ. ოკეი. წავიდა. ეხა აქაც ისე გაისროლე, როგორც ჩემი წინა ოფენინგზე ისროლე ყველაფერი. მიდი, მოდი სკიპის გარეშე დავიწყოთ აქ. გამახარა, გამახარა, ოპ, ოპ. მგონი რაღაცა მოაქვს, მაგრამ არ ვიცი რა მოაქვს. შეიძლება არც მოაქვს. ხმას აღარ ვიღებ, საბსკი. ანუ ხმას აღარ ვიღებ. სიტყვები ზედმეტია. აუ, ძალიან გამისწორდა. ეხა ისე გამისწორდა, რომ აი სიტყვები არ ყოფნის. კაი, ოკეი, კაი, კიდევ ერთი სკიპის გარეშე. და შემდეგი სკიპით იყოს. და რა? კიდე ერთი უემპე რო გაისროლოს? ოპა, საფრენი. თუ გქონდა ეს საფრენი? ქონდა. არა უშავს, კაი, ნუ ეს ქოინებიც გვინდა ასე თუ ისე. ერთი სკიპით. კი, კი. UMP დავაგდე. UMP დავაგდე. ვაიმე, ღმერთო ჩემო. ბიჭო, მგონი შელოცვილი აქვს ჩემ თითებს. რო აი გახსნაზე გეფიცები ბრატ, რა ხდება? მატერიალს დააჭირე, რამდენი მატერიალია პროსტა ნახე. ვაიმე 33 ხო არ ღატაობ. აუ რა მაგარია, ძალიან მიხარია. ოკეი, წავედით, გავაგრძელოთ. ფარაონის ჩანთა დაგვიგდე, გეხვეწეები, ფარაონის ჩანთა. ანუ მეც არაფერს არ გთხოვთ იქ. ოკეი, მიდი, ჩანთაც. ოკეი, ეს არაფერი დიდი, ჩანთა დავაგდეთ რაღაცა, ემოცია დავაგდეთ და ესენი მქონდა უკვე. უფ, ამოვისუნთქოთ, ღრმად შევისუნთქოთ. 4000 იუსზე ჩამოვედით ხალხო და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დასამატებელი არ იქნება საბსკის, რომ რაღაცა აი ჩანთაზე. კი, დასახარჯი არ გვექნება ეგ ქოინები და დააგდებს. მიდი ეხლა კიდევ ერთხელ გამომწერების სახელზე გავხსნებ არა ამ 600 იუსს. წავიდა. მიდით, მიდით გამომწერები. ბრავო. ყველაფერი დავყარე ჩანთის გარდა, იმენა ცვეთში. არა, ჩანთასაც წამოვიღებთ, ბიჭო, გეუბნები, აი ჩანთასაც წამოვიღებ საბსკ. ოკეი, 4300 იუსი. და მოდი სკიპის გარეშე გავუშვათ ეხლა გათამაშება გავუკეთოთ. მედი, მედი, მედი. წავიდა. ჩანთა, ჩანთა, ჩანთა. ჩვენ გვინდა ჩანთა. ოპა. ნუ ესენიც კარგია პრინციპში ეს მატერიალები, ცუდი არ არის. ყვითლები გვინდა ძალიან ბევრი. ოკეი. სკიპით გავუშვათ, მგონი უფრო სკიპით უფრო კარგად მაქვს, ვიდრე სკიპის გარეშე, ბიჭო, არ ვიცი. მომენტებში რაღაც ეგრე დავამუღამე მე. 3100 იუსი. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლა უეჭველი გაისვრის. ნუ გაისროლოს უნდა რა. უეჭველი. საფრენი დავაგდე კიდე. ჩანთა! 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 ეგ არის ბრატ. კამფეტ, კამფეტ, კამფეტ. აუ რა კარგია. ხო არ ყადაფა, კაი ოფენინგი იყო. აი მომეწონა რა, აი კამფეტივით ოფენინგი იყო ჩვენ სვეტში. ოკეი, იქ სულ იცი წამოვიღებთ, ბრატ. აი მგონია რომ იქ სვეტიც უეჭველი უნდა წამოვიღოთ. ოკეი, წავიდა სკიპით ერთი. 2500 იუსი. და იქ სუიტი უნდა დააგდო. ჩანთა დააგდო კიდე მეორეჯერ ღმერთო ჩემო. <laughs> იმენა მიმეორებს. იმენა მიმეორებს. კაი, სკიპის გარეშე. რაღაცა მოდის მგონი. მგონი რაღაცა მოდის. აუ, კაი რა, მარტო ემოცია წამოიღე. ოკეი, ჩამოვედი 1300-ზე. არ გქონდა დაჟე, ხო? იმდენი ემოცია, რავი. ოკეი, სკიპით იყოს ერთი. ვაიმე კაი რა. იქ სუიტი გაისროლე, ყველაფერს გაფიცებ. კი, ნაწილებიც კაია. კაი, სკიპის გარეშე იყოს ეს ბოლო გახსნა არის. ნუ. წავიდა. მიდი რა, შეხვეწები რა, იქ სუიტი რა, იქ სუიტი. თუ ხარ ჯიგარი, რა იქნება? რა იქნება? ვაიმე, ჩემი კაი. ვაიმე. ეხა ცუდად გავხდები საბს კი მიშველე მომასულიერე. გვიჯერებს კი არა, მიჯერებს. ანუ მიჯერებს. აუ, აუ, არ ვიცი, აი არ ვიცი რა ვთქვა ხალხო. რაღაცა უცარი ოფენინგი გამომივიდა ჩემი აზრით. ეხლა კულმინაცია მოხდება იმენაც. ვაიმე ხო არ ღადაობ ბიჭო. საღოლ. ოკეი, ყველაფერი დავაგდეთ ხალხო, შემიძლია უკვე ვთქვა. ყველაფერი თავისაფრენიანად, ყველაფერი დავაგდეთ და ეხლა დროა რომ გარანტირებული ავიღოთ, ხო ესეა საბსკი? ავიღოთ გარანტირებული. და ბიჭო, რატო გვრჩება საყიდი? ხო, როგორც ხედავთ, ფაქტიურად ყველაფერი წამოვიღეთ, მაგრამ ამით არ მორჩება ეს ოფენინგი. რა თქმა უნდა, ეხლა სანამდეც შევძლებთ იქამდე ფარაონს გადავიყვანთ და პლუს ამას საბსკი კიდე აპირებს ამ დღეებში იუსების ჩარიცხვას და გაგრძელებაც ამ ოფენინგის იქნება. ეხლა კიდე გადავედით ჩვენთან უფრო სწორად ვაიმე აქ რა მინდა ხო, უფრო სწორად კი, სწორად გადავედი. გადავედით და სანამდეც გვეყოფა ფარაონს, ხო, ფარაონს ავიყვანთ მაქა kill message-ამდე თუ გვეყოფა. ხო, დავიწყოთ ხო, ბარემ გავაძლიეროთ უკვე. აბიბი, წავიდა. ვაიმე. აქ რა იყო? ოკეი. მერე ესე. ვაიმე, ვაიმე, რა ხმები აქვს, რა სასიამოვნო ხმა არის. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. ეგ არის. და ესეც ასე ხალხო ჩვენი მეხუთე ლეველი. გილოცავ საპსკი. გილოცავ. ესე ჩვენი ხუთი ლეველი ფარაონის. ძალიან ცოტა გავკაკლია, ნუ არც თუ ისე ცოტა 500 ქოინი გვჭირდება კი არა და აი მატერიალი უფრო სწორად უკვე. მაგრამ ამ ყველაფერს საპსკი ამ დღეებში მიხედავს, ჩარიცხავს იუსებს და ამ აქაუნტის ოფენინგის გაგრძელება ისევ დაიდება ჩემს გვერდზე. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩემი ოფენინგი. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი გვერდი. მადლობა ყველას ძალიან დიდი..